მეზობელ ქვეყნებთან შედარებით საქართველოში ყველაზე უფრო ბიჭო. მოვიდა 2020 წელი და ყველაფერი დაგვინგრია. 2020 წელი იმაზე მეტად. 2021 წელს აუ შემეშალა თავიდან. აუ ჩემ თავზე მეცინება. ბოძიში. მე მგონი ერთ ადგილას სიტყვა წამებორძიკა რა. ბოლო თვალის გაპარები. არ უნდა გაჩერებულიყავი? კაი თავიდან. ერთი წუთით. და 2021 წელი იყოს უკეთესი ვიდრე იყო 2020 წელი მთელი დედამიწისთვის. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ 2021 წელს ისინი მიიღებენ ხარისხიან განათლებას, რაც მათი კონსტიტუციური უფლებაა. ინტერნეტი ყველა სოფელს ეს იქნებოდა ჩემი გზავნილი 2021 წლისთვის. უსამართლობისგან, დაუცველობისგან, უსუსურობისგან თავისუფალ ლაღ შვიდ დღეებს გისურვებთ. ჯანმრთელობას, როგორც მენტალურ, ასევე ფიზიკურ ჯანმრთელობას გისურვებთ. გილოცავთ 2020 წლის დასრულებას. სიმართლე გითხრათ, ეს ეთერი სხვაგვარი წარმოგვედგინა მაშინ, როდესაც სახალხო ვიდეოს წერდით. სამწუხაროდ, ჩვენს გუნდს კიდევ ორი წევრი, გიორგი არუბელიძე და ნათია ქარჩილაძე მოკვეთეს. ადამიანები, რომლებიც იყვნენ და არიან საზოგადოებრივი ღირებულებების ერთგული. როგორც ჩანს, სწორედ ეს იქცა მაუწყებლის მენეჯმენტის მხრიდან მათთვის შრომითი ურთიერთობების შეწყვეტის მიზეზად, უფრო სწორად რომ ვთქვათ, მათი გათავისუფლების მიზეზად, რადგან კონტრაქტის ვადის ამოწურვა ჩვენი შეფასებით მხოლოდ ფორმალური საბაბი იყო ჰეშთეგიდან მათი ჩამოშორებისთვის. ჩვენ კი ისღა დაგვრჩენია, რომ დარჩენილი ძალიან მწირი ადამიანური რესურსით როგორღაც შევძლოთ იმ ვალდებულებების შესრულება, რაც თითოეული თქვენგანის წინაშე გვაქვს აღებული. გულწრფელად რომ ვთქვათ, სულ უფრო რთული ხდება ამ მოლოდინების გამართლება. თუმცა ვიქნებით მანამ, სანამ გვექნება განცდა, რომ ჰეშთეგი საკუთარ ფუნქციას ჯერ კიდევ ასრულებს. და დავიწყოთ ივანე ახალი წლის პირველი ეთერის პირველი და ძირითადი ჰეშთეგების წარდგენა. დღევანდელი გადაცემის ფარგლებში შევეხებით პანდემიასთან ბრძოლის სახელმწიფო სტრატეგიას, მის პოლიტიკურ და სოციალურ განზომილებას, ასევე ვისაუბრებთ დიდი პოლიტიკური გადალაგებისა და წასვლა მოსვლის მიზეზებზეც. გადაცემის დასკვნით ნაწილში კიდევ უფრო ახლოს გაგაცნობთ პანდემიის ფონზე მშობლებისა და სახელმწიფოს როლს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა განვითარების პროცესში. გადაცემას ჩვენ ვიწყებთ პანდემიაზე საუბრით, უფრო სწორად პანდემიის იმ ხარეებზე საუბრით, რაც ექიმთა პროფესიულ ერთობას ვირუსთან ბრძოლის სისტემურ ხარვეზებს, ექთნების გმირულ შრომას და ზოგადად ყველაფერ იმას, რაც სახელმწიფო დონეზე 2020 წლის მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენდა. ჩვენ გთავაზობთ მარიამის მიერ მომზადებულ ინტერვიუს სოფიო ბერძესთან ერთად. მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი საუბარი შეეხება იმას, თუ რამდენად თანმიმდევრული და ადეკვატური იყო 2020 წელს პანდემიასთან ბრძოლის სახელმწიფო სტრატეგია. ჩვენი სტუმარი იქნება სოფიო ბერიძე, პროფესორი, თერაპევტი, მისი სახელი არაერთ უნიკალურ პროექტთან და ოპერაციასთან არის დაკავშირებული. მოგესალმებით სოფიო, დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუსთვის და ასევე დიდი მადლობა იმ ბრძოლისთვის და ძალისხმევისთვის, რაც ამ პერიოდის განმავლობაში თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი იყო. მოგესალმებით, მივესალმები ჰეშთეგის მაყურებელს. დავიწყოთ საუბარი და გავიხსენოთ 2020 წლის 26 თებერვალი, ანუ დღე, როდესაც პირველი შემთხვევა დადასტურდა COVID ინფიცირების. თქვენი განცდები რომ გაგვიზიაროთ და გაიხსენოთ ის პერიოდი, როგორი იყო ერთის მხრივ, როგორც ექიმის ბუნებრივია და მეორეს მხრივ ასევე მოქალაქის. ჩემი არ განსხვავდებოდა ალბათ ნებისმიერი სხვა მოქალაქის რეაქციისგან, რომელიც ისმენდა ახალ დაავადებაზე ინფორმაციას და როგორც ყველა სხვა გამოუცნობ დაავადებებსა თუ მოვლენებზე, გვეგონა რომ ეს იყო 900 იქით. რა თქმა უნდა, იყო განცდა შიში, ისევე როგორც ყველა შეუცნობლის და იმ მოვლენისადმი, რომელიც შესახებ იცი ძალიან ცოტა. და პრაქტიკულად თელმა ერთმა წელმა გვაჩვენა, რომ ეს მოვლენა ნამდვილად იყო შეუცნობელი და შეიძლება ითქვას დღემდე ითვლება, რომ არის ბოლომდე შეუსწავლელი.
გაზაფხულის სეზონზე იყო შეზღუდვების პერიოდი, შემდგომ უკვე იყო ზაფხულის პერიოდი, როდესაც ეს ტურისტული მიმოსვლა და შეზღუდვების შემსუბუქება იყო და შემდგომ სექტემბრის თვეში, როდესაც სტატისტიკა გაიზარდა, თუმცა შეზღუდვები არ დაწესდა ნოემბრის ბოლომდე. რამდენად ადეკვატური იყო სტატისტიკის მომატებასთან ერთად შეზღუდვების, ასე ვთქვათ, გაუქმება თუ კვლავ შემოღება? არ იყო თანმიმდევრული, ვერ აცდა პოლიტიკურ კონიუნქტურას ჩვენთან პანდემიის მართვა. ამან არ მოქმედა დადებითად პანდემიაზე სამწუხაროდ. გარკვეული ეტაპები, რაც ეხებოდა პრევენციას და საზოგადოებრივი ჯანდაცვის აქტივობას, იყო იმაზე ბევრად კარგად შესრულებული, ვიდრე ამის მოლოდინი ჰქონდა ჩვენი განვითარების და ჩვენი ჯანდაცვის სისტემის მოწყობის ქვეყანას. თუმცა ის მოგებული დრო, ის რესურსი, დაზოგილი რესურსი, რაც გაზაფხულზე პრაქტიკულად ჩვენ დაგვრჩემთ, რომ პირველი ტალღა შეიძლება ითქვას არ გქონია, ასე აფასებენ, შესაძლებელი იყო, რომ თუნდაც ამ ჯანდაცვის სერვისების მოწყობის პირობებში, თუნდაც ამ ჰოსპიტალური სიმძლავრეებით მეტი უკეთესი გამოსავლის და ნაკლები ზიანისთვის გვეფიქრა და გვემოქმედა. შეიძლება გამიჩნდეს ოპონენტი და მითხრას, რომ არ ჭირდებოდა შეზღუდვები და მანდატორული მიდგომები და ეს იყო თვითშეგნების საკითხი, თუმცა ვერ დაგეთანხმებით, არსად მსოფლიოში არ აღმოჩნდა ადამიანის ცნობიერება იმისთვის იმდენად მზად, რომ თვით შეზღუდვით და რეკომენდაციებზე თვით მიდევნებით აიცილებინა პანდემია თავიდან. ეს იყო ახალი, ამას ჭირდებოდა სისტემური ბრძოლა. ზაფხულის და განსაკუთრებით შემოდგომის სეზონის შემდეგ გაჩნდა გარკვეული ეჭვი და სკეპტიკური მოსაზრება, რამდენად ადეკვატურია ეს შეზღუდვები და ხომ არ იყენებს ხელისუფლება თავისი ინტერესებისთვის ამ რეგულაციებს და ეგრეთ წოდებულ წერტილოვან შეზღუდვებს. თუ სხვა დროს ვთქვათ, მაგალითად პაციენტებს ჩვენ მაინც ასე თუ ისე ვურჩევთ, რომ არა იყოს ინფორმაცია არასანდო და შესაძლებელია ნებისმიერი ტიპის საინფორმაციო საშუალებით, ამ შემთხვევაში ინფორმაციამ სოციალურ ქსელში გავრცელებულმა და სხვა ტიპის მასობრივი გზით გავრცელებულმა ინფორმაციამ იმოქმედა მხოლოდ დადებითად. იმიტომ რომ გარკვეულ ეტაპზე, და ეს აჭარისთვის იყო 2 თვე, ოქტომბერი, ნოემბერი, ინფორმაცია იყო ის ერთადერთი იარაღი, რაც მოსახლეობას ჰქონდა პანდემიასთან ბრძოლაში და მე ვიტყოდი, რომ აი მხოლოდ ერთმანეთის დაცვამ, დახმარებამ, ინფორმაციის გაცვლამ და გარკვეულმა პლატფორმებმა იმუშავეს ზუსტად დადებითად. თუმცა მეორეს მხრივ შეზღუდვების არსებობა და მათი დროულობა, გაზაფხულზე შეზღუდვები ალბათ საჭირო იყო, იმიტომ რომ ყველა ეცნობოდა და ჩვენც გავეცანით, შეზღუდვების საჭირო იყო აუცილებლად შემოდგომაზე და ბევრად უფრო ადრე, იმიტომ რომ დავინახეთ, ჩვენ უკვე პოსტფაქტუმ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როცა ეს შეზღუდვები დაწესდა ძალიან მალე, პრინციპში იმაზე მალე, ვიდრე ორი კვირა და ვიდრე შესაძლოა ეპიდემიოლოგიური გათვლა ამ შეზღუდვების შედეგების გამოტანის, აი შემცირდა და ახალი შემთხვევების რაოდენობა. ეს კიდევ ერთხელ, რადგან უკვე რეტროსპექტურულად ვნიშნავთ, ადასტურებს იმას, რომ შეზღუდვები ბათუმისთვის და რეგიონ სპეციფიურად უნდა დაწესებულიყო ცალსახად. ამაზე აღარ დავობთ, იმიტომ რომ ჩვენ ეს შეზღუდვები გვჭირდებოდა სექტემბერში და სექტემბერში დაწესებული შეზღუდვები ჩვენ ოქტომბერს გაცილებით მშვიდად გადაგვატანინებ და არ გადაგვიწევდა ფიქრობ ტალღას უფრო გვიან, რასაც ამას ვარაუდობდნენ და ის პოპულაციური იმუნიტეტის მიმდევრებიც კი დღეს უკვე თანხმდებიან იმაზე, რომ პოპულაციური იმუნიტეტი ვერ იმუშავებდა ჩვენთან და ეს არ იყო რეალობა. ჩვენთან იმუშავა შეზღუდვებმა და იმუშავებდა მაშინაც, თუ იმუშავა ნოემბერსა და დეკემბერში, იმუშავებდა აუცილებლად სექტემბერშიც და ექნებოდა ის უკეთესი შედეგი, რაც გულისხმობს ნაკლებ დანაკარგს, უკეთეს გამოსავალს. რაც გაგვიგია, რომ სექტემბრიდან შეზღუდვები იქნებოდა უფრო მართებული, თუმცა ეს იყო წინასაარჩევნო პერიოდი და შემდგომ უკვე შეზღუდვები მივიღეთ არჩევნების შემდეგ. იყო ქვეყნები, სადაც არჩევნები ან რამდენიმე თვით გადადეს, ან მომავალი სეზონებისთვის გადადეს, თუმცა არც მმართველ გუნდში, არც ოპოზიციურ პარტიებში ამის მსჯელობა არ ყოფილა მასშტაბური, ხომ არ იქნებოდა უკეთ? თქვენ სწორად აღნიშნეთ, მსჯელობა არ ყოფილა ამის შესახებ, ტრანსპარენტული და რაც გამჭვირვალე, რაც გულისხმობდა, რომ მეტი თუნდაც მეტი შესაძლებლობა ექნებოდა მოსახლეობას გაეკეთებინა არჩევანი, იმისთვის იყო უკეთესი არჩევნები თუ პანდემიის ფართო გაშლა.
ცდილობ რო ავწდე პოლიტიკურ შეფასებას და სამწუხაროდ მიწევს ვერ ავუარე გვერდი აი ლუცფერად გეტყვით რომ ნებისმიერ ინტერვიუს დროს ცდილობ რო პოლიტიკური შეფასება არ გავაკეთო მაგრამ პანდემიის დროს ეს არ გამომდის იმიტომ რომ პანდემიაზე არაფერზე ისე არ მოქმედია პოლიტიკას ალბათ ჩვენთან როგორც პანდემიაზე და ძალიან კარგად პანდემიის ძალიან კარგად მართვაც იყო პოლიტიკურად ძალიან მოგებული ნიშანი ასე ვთქვათ მიღებული ქულა პანდემიის გარკვეულ ეტაპზე მიშვება არ არ შეზღუდვაც ალბათ კიდევ მე არ მაქვს უფლება ამაზე ვისაუბრო მტკიცებით ფორმაში მაგრამ ვიტყვი რომ ალბათ იყო არ იყო პოლიტიკისგან თავისუფალი ან აღნიშნეთ ასევე იმ პლატფორმების და გარკვეული ინიციატივების შესახებ, რომითაც ადამიანები, მოქალაქეები ერთმანეთს ეხმარებოდნენ და თქვენ სახელს უკავშირდება სწორედ აჭარაში ერთ-ერთი Facebook ჯგუფის დაარსება, ასე ვთქვათ, მაშინ, როდესაც სტატისტიკურად ძალიან მოიმატა შემთხვევების რაოდენობა აჭარაში. როდესაც საუბრობთ ამ გვერდის შექმნის საჭიროებაზე, შესაძლოა თუ არა ერთ-ერთი მიზეზი იყოს ნაკლები კომუნიკაციის დეფიციტი საზოგადოებასა და შესაბამის რგოლებს შორის რეალურად ჯგუფი ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარა იწერება ადამიანები ერთმანეთს საკუთარ წუხილს უზიარებენ და შესაბამის რეკომენდაციებს კონსულტაციებსაც კი იღებენ ექიმებისგან ასე ვთქვათ დიახ ჯგუფი ნამდვილად იმუშავა 15 სექტემბერს კარგად მახსოვს 15 სექტემბერს სპონტანურად გაჩნდა იდეა ეს იდეაც და ჯგუფის იდეაც წამოვიდა და ინსპირაცია ხდათ ის ბევრი ზარი რომელიც მოდიოდა ახლობლებისგან პაციენტებისგან ბევრი კითხვით და მიხვდით რომ ამ კითხვების ერთეულად პასუხს ვერ შევძლებდით და ეს არ იქნებოდა სისტემური ეფექტის მქონე. თია ხალბათ სისტემას უკეთ რომ ემუშავა არ იქნებოდა საჭირო ჯგუფის გაკეთება ალბათ თუმცა სისტემას პასუხის გაცემა მაინც სიტუაციის აღქმას ნიშნავდა. ფიქრობ რომ მაინც ისე მოხდა გავრცელება და განსაკუთრებით აჭარის შემთხვევაში აღქმა კრიზისის მოხდა გაცილებით გვიან ვიდრე თავად ეს კრიზისი დადგა ამიტომაც ნუ ამის შემდგომ უკვე ბევრი ასეთი მსგავსი ჯგუფი გაჩნდა საქართველოს და მიხარია რომ ისინი დღეს ეხმარებიან ან კიდევ ერთი ნაბიჯით მიგვახლოვა მსოფლიოში გავრცელებულ პრაქტიკასთან ტელემედიცინის შესახებ ზუსტად ჯგუფის გზით დასმული კითხვების ზეკაცემული პასუხები და ამით გაწეული დახმარება აღმოჩნდა ეფექტური, იმიტომ რომ ეს იყო ფორს მაჟორი, ეს იყო კრიზისი და პაციენტი ექიმამდე ვერ აღწევდა და ხშირად პაციენტს ჰქონდა უმარტივესი კითხვა, რომელიც თქვათ 5 წუთიანი პასუხიც კი გარკვეულწილად მხსნიდა შფოთვას და მეორე ეს მხრივ აკეთებდა გარკვეულ ტრიაჟს, ანუ გადარჩევას, რომელ პაციენტს რა ჭირდებოდა. და ვიმედოვნებ, მიუხედავად იმისა, რომ არ მინდა რომ ჯგუფმა პოპულარობა დაკარგოს, ვიმედოვნებ, რომ ჯგუფი ამ კუთხით პოპულარული აღარ იქნება და ჩვენ გვექნება ადეკვატური სისტემური კომუნიკაცია ჯანდაცვას მოსახლეობასთან და არ დაგჭირდება დამატებითი სოციალური პლატფორმები იმისთვის, რომ პაციენტის შეფასება მოახდინოთ და მოახდინოთ გაუწიოთ მას დახმარება. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის ადამიანები, ვისაც შეიძლება ითქვას მთელი დარტყმა გადავიდა პანდემიის, ეს არის მედპერსონალი, ექცნები, ექიმები. როგორ ფიქრობთ, შეგვიძლია იმის თქმა, რომ სწორედ ამ ადამიანების გმირობის ხარჯზე გადარჩა უფრო მეტი სიცოცხლე? მინდა ვისარგებლო შემთხვევით და პირველი საჯარო მადლობა გადაუხადო ექცნებს. ყველას გვეშინოდა ვაღიარებთ. COVID-დან პაციენტთან მიახლოვება ყოველს გვეშინოდა თავიდან მიუხედავად ჰქონდა თუ არა აღჭურვა, თუმცა თუ მას არ მიახლოვდებოდით, თუ მას გარკვეულწილად ფიზიკური კონტაქტი უნდა განხორციელებულიყო და ექთანი მაინც რჩება ექიმსა და პაციენტს შორის ის ადამიანი, რომელსაც ექიმის დანიშნულება, ექიმის მიერ მიცემული რეკომენდაცია, ბოლომდე პაციენტთან დაყოვნებით, პაციენტთან დროის დიდი ნაწილის გატარებით უნდა განახორციელოს და ეს ჩვენმა ექთნებმა შეძლეს ძალიან გმირულად, შეუდრეკლად საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად მაინც აი პათეტიკური ვიქნები და ვეტყურე ჯანდაცვის სექტორი არ დაეცა და არ დაეცა სწორედ აი ამ გმირების ხარჯზე. და შემდეგი ნაბიჯი იყო ქართულ ექიმთა საერთაშორისო ასოციაციის დაფუძნება, ჩამოყალიბება. ძალიან საინტერესოა, როგორც ამ
ერთობის შექმნის საჭიროება როდის გაჩნდა და როდის დაინახეთ და ასევე საინტერესოა ექიმებს შორის ურთიერთობის პრაქტიკა და ეს პროფესიული ერთობის და სოლიდარობის მნიშვნელობა მანამდე რამდენად იყო, აი პანდემიამდე მაგალითად რამდენად იყო გააზრებული და ყურადღების ცენტრში მოქცეული. ყველაფერს და მათ შორის პანდემიასაც ჰქონდა თავისი სარგებელი და ერთ-ერთი სარგებელი ალბათ იყო ის, რომ დაგვანახა რამდენად მნიშვნელოვანი იყო პაციენტთან კომუნიკაცია და ინტერპერსონალური კომუნიკაცია. ეს პრინციპში თვითონ კურიკულუმში სასწავლო პროგრამებში მედიცინას როცა ვასწავლით, ნაკლებად ექცეოდა ყურადღება მაგალითად ამ ნაწილს. თუმცა აღმოჩნდა, რომ ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემის უკეთესად მოგვარება შეგვეძლო კომუნიკაციის გაუმჯობესებით. კომუნიკაცია დაიწყო გაზაფხულზე ექიმებს შორის, ეს იყო ერთეული ფრაგმენტული, შემდგომ უკვე მოხდა ისე, რომ ჯგუფები შეუქმნით, იგივე Facebook Messenger ჯგუფები კონკრეტული პაციენტის შემთხვევის განხილვისთვის. მერე აღმოჩნდა, რომ გაფართოვდა ამ პაციენტების სია და თითოეული ცალცაკე ვდილობდით ამ პაციენტებისთვის დახმარების გაწევას, თუმცა ჩვენ თვითონ გვესაჭიროებოდა ერთმანეთის მოსაზრება და არასოდეს ესეთი კომფორტული არ არის პაციენტის მართვა, როგორც ერთობლივი კონსენსუსით, ერთობლივი ძალისხმევით და მივხვდით ამ კომფორტის ფასი მოკლედ და გადაწყვიტეთ, რომ ეს პლატფორმა გადაგვეტანა პროფესიულ ჭრილში, შემადგენლობა და ის პათოსი, რაც ამ ასოციაციის წევრებს აქვს, კომპეტენციებზე აღარ ვსაუბრობ, მარძლევს იმის იმედს, რომ ნამდვილად შეძლებს, რომ დაეხმაროს ქართულ ჯანდაცვას და განავითაროს ის ძირითადი მიმართულება, რომ ვიმუშაოთ მტკიცებად მედიცინას და საოცრო პრაქტიკაზე დაყრდნობით. ამ პერიოდის განმავლობაში არაერთი ექიმი გავიცანით, ასევე ვინც მოღვაწეობს საქართველოს საზღვრების გარეთ, რამდენიმე მათგანი არის კიდევაც ასოციაციის წევრი. საინტერესოა ასოციაცია კონკრეტულად აი ამ ექიმების გაერთიანების მხრივ თუ კონსოლიდაციის მხრივ რა როლს ითამაშებს იმ ექიმებთან თანამშრომლობას გულისხმობ, ვინც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაშია მოღვაწეობს. დღევანდელი საინფორმაციო, დღევანდელი ტექნიკური ინფორმაციის გაცვლის ტექნიკური უზრუნველყოფის პირობებში საერთოდაც არ აქვს მნიშვნელობა, სად იქნება ადამიანი, ჩვენ მის ინტელექტუალური რესურსი, პოტენციალი შეგვიძლია გამოვიყენოთ ისევე როგორც ჩვენი, ასევე ჩვენი საზოგადოებრივი ადამიანების და პანდემიამ გვაჩვენა, რომ ეს ინტელექტუალური პოტენციალი არსებობს, რეალურად მართლა არსებობს. რადგან ეს პოტენციალი არსებობდა, ალბათ დანაშაული იქნება, რომ ჩვენ არ ჩავდოთ მთელი ძალისხმევა, რომ ჩვენი საზოგადოებრივი კოლეგების გამოცდილება, პრაქტიკა და ისინი წამყვან ქვეყნებში, წამყვან კლინიკებში არიან უმეტესობა დასაქმებულები და წარმატებით, ასევე დანაშაული იქნებოდა ის არ გამოგვეყენებინა და ეს გამოვიყენოთ არა პაციენტის გაგზავნით, თქვათ, რომელიმე ქვეყანაში, რაც დღემდე პრინციპში ძალიან პოპულარული იყო, რომ აი ნებისმიერი პაციენტი, რომელიც გარკვეულ დიაგნოზს ეჭვის ქვეშ აყენებდა საქართველოში დასმულს, ნუ აქედან თურქეთი იყო ძალიან ახლო და საბოლოოდ აი მართლა საწყენი იყო, მძიმე იყო იმ სატანო, რომ აი ძალიან მარტივი დიაგნოზისთვის, აი გასტრიტისთვის და არტერიული ჰიპერტენზიის დიაგნოზის დასასმელად პაციენტს უწევდა თურქეთში გადასვლა გარკვეული ფინანსებით, რომელიც მისთვის არ იყო მარტივი შეგროვება, მობილიზება და ჩადება და იქიდან ჩამოსულს აი ამ მკურნალობის შესრულებისთვის ფული აღარ რჩებოდა. ფიქრობ, რომ მომავალშიც ეს იქნება ძირითადი ხაზი, რომ არა მხოლოდ კონკრეტული ერთი ადამიანის ერთი პაციენტი და ეს აუცილებლად იქნება და არის, მაგრამ სისტემური მხარდაჭერა ვიღოთ, რომ ადგილზე მოხდეს სამედიცინო განათლების დონის ამაღლება. თუმცა საერთო ჯამში მაინც დასრულდება ეს პანდემია და პანდემიის დასრულების შემდგომ ჩვენ ყველა ამ დანახული გამოვლენილი პრობლემით, უნდა პრობლემის აღქმით უნდა შევძლოთ ის, რომ სისტემურად და ერთად ვიფიქროთ პრობლემის მოგვარებაზე. ესოა ორი ასპექტი, როდესაც ვაქცინაციაზე ვსაუბრობ საქართველოსთან მიმართებით. ერთი სხვა საინტერესოა, როდის შეიძლება იყოს ჩვენი მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი ხარისხიანი ვაქცინა, რომელიც ყველა სახის, ასე ვთქვათ, შენახვის ტემპერატურას, მოსახლეობისთვის მიწოდებას, ყველა სირთულეს გაუძლებს და მეორე მხრივ არის ძალიან დიდი უნდობლობა და ისევ და ისევ სკეპტიკური დამოკიდებულება ვაქცინის მიმართ. მე ნაკლებად მეგონა, რომ აი ამ მასშტაბის საფრთხის წინაშე დამდგარი მოსახლეობა დღეს კიდევ ამოიღებდა ხმას და ისაუბრებდა ვაქცინის საზიანო მხარეებზე.
ვაქცინაცია ისე როგორც ნებისმიერი სამედიცინო манипуляция თავისთავად უკავშირდება გარკვეულ რისკებს, მაგრამ ნებისმიერი პროცედურის დაგეგმილი კურნალობის და მით უმეტეს ვაქცინაციის წინ ჩვენწონით რისკის და სარგებლის მასშტაბებს და რა თქმა უნდა არის სარგებელი არის უზარმაზარი მსოფლიო შეთანხმდა იმაზე რომ ეს ვაქცინა მუშაობს და რა თქმა უნდა გავიკეთოთ და კიდევ სულ მოუთმელი უნდა ველოდოთ უკვე საქართველოში როდის იქნება და აი როდის იქნება მაგაზე პასუხი მიჭირთ იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ ჩემთვისაც კი რომელიც სამედიცინო სფეროში მუშაობ და წესით უნდა ვიცოდე ჯერ ვერ ხედავ ესეთ ნაბიჯებს და მზადების პირველ ეტაპებს რომელიც ამ ვაქცინის ვაქცინაციის საქართველოში მასურად დაწყებისთვის უნდა იყოს გადადგმული შეგვიძლია თქვა ჩავაჯამოთ თქვენ შეფასებით რისი სწავლა შევძელით რისი სწავლა ვერ მოახერხეთ და როგორი შეიძლება იყოს ზოგადად აი პანდემია გამოვლილი სოფლიო ვისწავლეთ ერთმანეთის მხარდაჭერა უფრო მეტი ვიდრე შეგვეძლო აქამდე ფიქრობ რომ ეს ასია პრობლემების საერთოდ მოგვარება იწყება პრობლემების აღქმით და ჩვენ აღვიქვით რა პრობლემა გვაქვს სისტემური ხასიათის პრობლემა და იმეც ვიტოვებ რომ ეს იქნება გარკვეული ტრამპლინი და აი ნახტომი რომ ეს რადიკალურად შეიცვალოს ქართული ჯანდაცვა მე მაინც ჯანდაცვაზე ვისაუბრებ რა თქმა უნდა გამომიჩნდება ბევრი ოპონენტი და მეტყვის რომ ეკონომიკა დანგრეული ეკონომიკის ფასად ჯანდაცვა ვერ განვითარდება ალბათ ჯანდაცვა ნამდვილად მოითხოვს ეკონომიკის განვითარებული ეკონომიკის ბაზას მინიმუმ თუმცა თუ ეს ყველაფერი საფრთხეს შეუქმნის ადამიანის სიცოცხლეს პირველი ადამიანის სიცოცხლეა და ჩვენ ყველამ ვისწავლეთ რომ სიცოცხლეს უნდა აღაღიაროთ როგორც სამყაროს მთავარი ღირებულება ალბათ ყველაზე დიდი გაკვეთილი იყო ეს დიდი მადლობა მადლობა თქვენ ჩვენი სტუმარი იყო სოფიო ბერიძე, პროფესორი, თერაპევტი. საუბრობდით პანდემიის შესახებ, თუ რა გამოცდილება და რა სახის გაკვეთილები მივიღეთ 2020 წლიდან, როგორც ჯანდაცვის სისტემის მიმართულებით, ასევე სხვადასხვა მიმართულებით. მადლობა ყურადღებისთვის, ჯანმრთელობას გისურვებთ. ინტერვიუს ბოლოს ჯანმრთელობა გისურვეთ და ჩვენ ჯანმრთელობა რა თქმა უნდა წარმოუდგენელია იმ რიგითი ექიმებისა და ექთნების გარეშე რომლებიც საკუთარი სიცოცხლის ფასად სხვების სიცოცხლეზე ზრუნავენ. მათი შრომ არც აქამდე იყო რაიმე თინაკლები, თუმცა ალბათ დაგვეთანხმებით რომ პანდემიამ კიდევ უფრო თვალსაჩინო გახადა საქმიანობის სიმძიმე და მნიშვნელობა. ხათუნა ზოიძია ივანე ბაკურაძის რეპორტაჟის გმირი. ხათუნა ორ დაწესებულებაში მუშაობას უთავსებს ერთმანეთს, ერთი გახლავთ ბათუმის დედათა და ბავშვთა ჰოსპიტალი, ხოლო მეორე დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის ბათუმის წარმომადგენლობა. ხათუნა ბავშვთა COVID რეანიმაციის ექტანია და ამავდროულად იყო ერთ-ერთი ის პირველთაგანი, ვინც ქობულეთში ვირუსის პირველი აფეთქებისას უშუალოდ ჩაერთო ლაბორატორიული სინჯების შეგროვების პროცესში. უფრო მეც მის შესახებ ჩვენი ვიდეოდან შეიტყვით. ანუ პირველი ჩვენი გასვლები იყო დაიწყო ქობულეთიდან. როცა მივედით და დავინახეთ ხალხის ცოტა შეშინებული და ემოციური სახეები, ყველანაირად შევეცადეთ, რომ მათი ეს ყველანაირი შიში დაგვეძლია. და აგვეხსნა თუ როგორ რა იქნებოდა, დავამშვიდეთ ეს მოსახლეობა და ჩვენ დავიწყეთ ჩვენი გამოკვლევები, კონტაქტები და შევდექით ჩვენ საქმიანობა. დედათა და ბავშვთა საავადმყოფოში ყველა მეოთხე დღეს მუშაობ 24 საათს. აი, როგორი არის ჩემი ერთი დღე. გამარჯობათ. ჩვენი კლასი ნიშნულებას გაქვს ტექნიკა. აჰა. საჩურების მიხედვით. აჰა. კარგი სანაციონაცია, ყველაფერი მოწესრიგებულ. კი, კი. კარგი ბატონო. შემდეგ მუშაობთ კომპიუტერთან, რა თქმა უნდა, ყველანაირ ინფორმაციას კიდევ ნახულობთ კომპიუტერში, თუ რა დანიშნულებები იქნება. უკვე შეუდგებით ჩვენ საქმიანობას, დავიწყებთ სინჯარების მომზადებას, თუ ანალიზებზე
არის დანიშნული მაგალითად ანალიზების გაკეთება, დავიწყებთ ანალიზების გაკეთებიდან და ველოდებით ექიმის ახალ დანიშნულებებს. ჩვენი სამუშაო დღეს სრულდება დილის 9 საათზე, ერთმანეთს კი გადავაბრებთ ამ სმენას, მაგრამ თუ ისეთი სიტუაცია არის, რომ დროის დახმარებით უნდა მეორე სმენას, ჩვენ ვაგრძელებთ ერთიან მუშაობას, სანამ არ დასტაბილურდება სიტუაციები. მოვალეობა სასტუმროდან ვასრულებდით. ამით გადავარჩინე ჩემი ოჯახის წევრები, მაგრამ ვეროცა დამიდასტურდა კოვიდი, კი დაურეკე, რა თქმა უნდა, ოჯახში და ვაცნობე, რომ აი დამიდასტურდა კოვიდი. დედიკო კარგი, ნუ ინერვიულებ, ეს იყო პირველი მისი სიტყვა. აი ექთნის მოვალეობა არის ძალიან დიდი, სხვათა შორის, ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს ექთანი, მაგრამ განაზღაურება მართლა ისეთია. სასურველია იყო ერთ სამსახურში, მაგრამ მეორე დღეს, როცა 9 საათზე ჩავაბარებ ჩემს მოღვაწეობას, გადმოვინაცლებ ფლევათუმის NCD-ში. ჩემი ერთი დღე NCD-ში. გამარჯობათ. ანუ ეხლა უნდა ავიღოთ PCR კვლევაზე ნიმუში. რა თქმა უნდა, გონიათ, რომ ძალიან რთული პროცედურა არის და შიშის ფაქტორი ჩრდებიან, მაგრამ როცა კვლევაზე აიღებან იმუში, მე მშვიდდებიან, რომ არ ყოფილა რთული პროცედურა ნამდვილად. თავისუფლად იყავით, ჯერ ცხვირიდან ავიღოთ და შემდეგ პირდა. ოდნა ამითხარით, ოდნა აი. სახელგვარს არეგისტრირებს ჩემი თანამშრომელი. მონაცემები შეყავს ბაზაში. საერთო ჯამში 24 საათი უნდა მიეწოდოს პასუხი, მაგრამ ჩვენი სამუშაო დღე გაუთვლელია ამ ეტაპისთვის ნამდვილად. მადლობა თავისუფალ ბრძანებით. ნახვამდის. კოვიდის შემდეგ ერთ მართლა ერთიანი გუნდად შევიქმენით. მეგობრები ნამდვილად ვიყავით, მაგრამ უფრო შეიკრა გუნდი, რა თქმა უნდა, რომ ერთიანი ბრძოლა გამოგვივიდეს ამ ყველაფერში. ადამიანებს იმას ვერყოდი, რომ არ უნდა შეუშინეთ, უნდა დავრჩეთ სახლში, უნდა ვიყოთ ყველანაირად მობილიზებული. შიშით და ემოციებით ვერაფერს ვერ გავხდებით. უნდა ავიყვანოთ ჩვენი თავი ჩვენ ხელში. წასვლა მოსვლის მიღმა დარჩენილი სახელმწიფო არის გადაცემის შემდეგი ჰეშთეგი. 11 იანვარს სოციალურ ქსელში გავრცელდა წერილი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლის შესახებ: კარგი გუნდი დავაკომპლექტე, ღირსეულ გუნდს ვტოვებ. ამგვარი ფრაზა უხვად იყო ივანიშვილთან ინტერვიუში. ინტერვიუ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით გავიდა. ადამიანი, რომელიც არანაირ სახელმწიფო თანამდებობას არ იკავებდა, თან ამგვარი შეფასებით დაგვემშვიდობა და იმავდროულად გვითხრა, რომ არაფორმალური მართველი მაინც არ ყოფილა და რომ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ რჩევა კონსულტაციის ფორმატი იყო. საქართველოს პოლიტიკური ცხოვრება ფაქტობრივად ერთი ადამიანის წასვლა მოსვლაზე ზეა დაშენებული და ისიც ისეთი ადამიანის, რომელიც არანაირ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას არ იღებს საკუთარ თავზე. პრაქტიკულად სოციალური თუ ეკონომიკური ყველა პრობლემის მიზეზი მისთვის წარსულშია გადამისამართებული. ამ თემაზე საუბარს ჩვენ ლევან ლორთქიფანიძესთან ერთად პოლიტოლოგთან გავაგზავნებთ, ის იქნება ჩვენი დღევანდელი Skype სტუმარი. ლევან, მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით, ცოტა შორიდან მესმის თქვენი ხმა, მაგრამ ისმის მაინც. დიახ, ლევან, შევეცდებით გაგაგონოთ ჩვენი ხმა და ჩვენი კითხვები, თუ რა საკითხები გვაინტერესებს აღნიშნულ განცხადებასთან, მოვლენასთან მიმართებით. ერთ-ერთი მთავარი განცხადება იყო იმის შესახებ, რომ ბიძინა ივანიშვილმა მისია შეასრულა, როგორც განცხადებაში, წერილში, ასევე ინტერვიუს ფარგლებში არაერთი მიღწევის და წარმატების შესახებ ისაუბრა და ერთ-ერთი მთავარი მიღწევა, როგორც თვითონ დაასახელა, იყო ნაციონალური მოძრაობის ერთგვარად განდევნა პოლიტიკური ველიდან. თქვენ როგორ შეაფასებთ ამგვარ ფორმულირებას? მისია, რომელიც შეასრულა, რა შეიძლება ჩაითვალოს მიღწევად და რა საპირისპიროდ, ასე ვთქვათ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოსალმები თქვენს ტელემაყურებელს. მიღწევები, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილს აქვს და რაღაცებისთვის ჩვენ, რა თქმა უნდა, მადლობელი უნდა ვიყოთ მისი უბადურები არ უნდა გამოვდგეთ. მე მაგალითად მადლიერი ვარ ბიძინა ივანიშვილის, რომ მიუხედავად უამრავი ხარვეძისა,
მისი მმართველობის პერიოდში საქართველოში ომი არ ყოფილა. ბორდერიზაცია იყო, საშინელებები იყო, მაგრამ ჩვენ რომელიმე ომის ნაწილი არ გავხდაროთ და მშვიდობით გამოვიარეთ ეს მთელი პერიოდი. და არის კიდევ რაღაცეები, რისთვისაც ჩვენ მადლობა შეგვიძლია გადავუხადოთ, მაგრამ აუცილებლად უნდა შევეწინააღმდეგოთ, თქვათ, მის მტკიცებას, რომ სტრატეგიულ მიზნებს მიაღწია. დიახ, ბატონ ივანიშვილი, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, მან თქვა, რომ ორი მიზანი მაქვს, მე თავის პირველ წერილში თქვა ეს ყველაფერი, რომ აი ნაციონალური მოძრაობა მოვაშორო ხელისუფლებიდან და საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე შევუწყო ხელი. მაგრამ ეს იყო პირველ წერილში. პირველი წერილის შემდეგ მან აწარმოა საარჩევნო კამპანია. იყო ხელისუფლებაში რამდენჯერმე მოსული. გვითხრა, რომ 4 წელიწადში გავაოცებთ მსოფლიოს. გვითხრა, რომ სიღარიბეს დავძლევთ. იყო საუბარი უფასო ფულზე, იყო საუბარი კომუნალური გადასახადების შემცირებაზე და უამრავი დაპირება გასცა მან თავისი პირველი წერილის შემდეგ. უამრავი ვალდებულება იყო მან საკუთარ თავზე და სამწუხაროდ ამ ვალდებულებებიდან არაფერი არ არის ხო შესრულებული. და პირიქით ის პროგრამებზე შემდეგ გითხრეს, რომ ეგო წინა საარჩევნო რაღაცა ფანდები იყო და მოგატყუეთ პირდაპირო ესე გეუბნებიან. ასე რომ ეს არ გამოვა და არ გამოუვა ბატონ ივანიშვილს, რომ თვითონ ვიღაც გვიმრაძეებთან და ვიღაცებთან ამტკიცოს, რომ აი მე ყველაფერს მივაღწია და ჩვენც თავი დავუქნიოთ. ნამდვილად ასეა. ლევან, შეხება ნაციონალური მოძრაობის განდევნაზე მკითხეთ. ესე იგი, ნაციონალური მოძრაობა გახსოვთ თქვენ 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში აიღო ძლივს 20%. იმის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა გახდა 5 წალი საქართველოსში, მისი განაყოფი ანასხლეტი პარტიები გამოჩნდა საქართველოს ასპარეზზე და ისინი ჯამში დღეს იყრიებენ დაახლოებით 50%-ამ ხმას. არაფერიც არ გამქრალა. ისიც აქ არის, აქ ფუნქციონირებს, გაძლიერებულია. ბატონ ივანიშვილსაც შეეძლო ამ პარტიის, ასე ვთქვათ, მარგინალიზება, შევიწროვება, შეეძლო მილიონ ადამიანს. დიახ, აი თქვენს პარალელურად ეხა გადიოდა კადრები და უცებ მინდა კითხოთ, ეს იყო აი დასაწყისი, ხო ცოტა უკან გადმოვინაცლოთ, აი კოჰაბიტაციის პერიოდი, ვთქვათ, ხელისუფლების გადაბარება და ჩვენ დავინახეთ, რომ მაშინ ქართული ოცნება და ხედავდით ჩვენ კოალიციურ გაერთიანებას, სადაც სხვადასხვა მრავალფეროვანი შეიძლება თქვას ჭრელი სხვადასხვა პარტიებით ერთობა იყო, თუმცა წლების შემდეგ ეს ყველაფერი, ეს ერთობა, ეს მრავალფეროვნება გადაიქცა და ყველამ დაინახა, რომ თითქოს რაღაც ერთგვაროვან ერთ ადამიანზე დაფუძნებულ გაერთიანებად ვიხილეთ, ხო? ჩვენ თქვენთან მაყურებელსაც შევახსენებთ, არაერთხელ გვისაუბრია ზოგადად საქართველოში და არამხოლოდ საქართველოში, აი პარტიული ცხოვრების განვითარების თუნდაც შესახებ, როგორც ჩვენს რეგიონში და არამხოლოდ, და გვაინტერესებს რა გახდა ამის მიზეზი, ის მრავალფეროვნება, რაც თავიდან დაიწყო, ის ერთიანობა, რატო დავიდა საბოლოო ჯამში ერთ ვერტიკალამდე, ბიძინა ივანიშვილამდე და რამ განსაზღვრა რა პოლიტიკურმა, პოლიტიკურ ცხოვრება, აი ესეთ სივიწროვეში რით მივიდა. დიდი მადლობა. დიახ, ეს რო აღნიშნეთ ერთპარტიულობის ამბავი, ესეც შევახსენოთ, მოდით, ბიძინა ივანიშვილსაც და ჩვენს ტელემაყურებელსაც, რომ წარმოიდგინეთ, რომ ქართული ოცნება ფლობდა საპარლამენტო უმრავლესობას, საკონსტიტუციო უმრავლესობის რანგში. ხო, ქართული ოცნება აკონტროლებდა ყველა გამგეობას საქართველოში, მთელს ადგილობრივ თვითმართველობას. ქართულმა ოცნებამ გააკონტროლა მთელი სასამართლო სექტორი. აღმასრულებელი ხელისუფლებაში ისინი იყვნენ და ივანიშვილის პროტეჟეები იყვნენ, ხომ? ამხელა ფინანსური კაპიტალი და საერთაშორისო კავშირები, ხომ? ფინანსურ ელიტებთან ზურგს უმაგრებდა ბატონ ივანიშვილს და ამხელა ძალაუფლების მიუხედავად ის დღეს გვეუბნება, რომ მთავარი სტრატეგიული მიზანი ჩემი იყო, რომ ხელისუფლება შემეცვალა და აი იმას მივაღწია და კმაყოფილია. ანუ ეს ამხელა ძალაუფლებას ხაზი უნდა გაუსვათ და როგორ მიდის გამარჯვებული პოლიტიკიდან, აი ეს ცოტა საკითხავია და ცოტა უფრო, როდესაც ესეთი შესაძლებლობები გაქვს და ესე მცირე მიზანს აღწევ, ცოტა უხერხულად უნდა გწნობდე თავს. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რატო დავიდა ერთ ადამიანზე საბოლოოდ ყველაფერი? იმიტომ რომ თავიდანვე ეს ყველანაირი კოალიციები და ასე შემდეგ იყო ძალიან ფასადური. არავის შიგნით უფლება არ ქონდა ხმის ამოღების. თქვენ გახსოვთ ეს ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, როდესაც იყვნენ ქართულ ოცნებაში, დიდად დავიანთი კრიტიკით და აქტიურობით არ გამოირჩეოდნენ. შეუძლებელია მართვა
ბიძინა ივანიშვილი სადაც არის იქ მლიქნელობის ქვეშევდომობის გარეშე ამ კაცს უყვარდა ესეთი სისტემის შექმნა სადაც ყველა მას ემორჩილებოდა და ვინც დაგვიტოვა მემკვიდრედ ესეც ამაზე მიანიშნებს შესაძლებლად ლევან სხვადასხვაგვარად შეფასდა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლის მორიგი, ასე ვთქვათ, შემთხვევა. ის შეფასდა როგორც შეიძლება შევაფასოთ თქვენთან რომ მიმოვიხილოთ უფრო დეტალურად, შეიძლება იყოს ეს პასუხისმგებლობისგან, მარცხისგან გაქცევის მცდელობა თუ უნდა ვივარაუდოთ რომ პოლიტიკაში ამოწურა, ასე ვთქვათ, თავისი რესურსი. რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში, რომელი ვერსია შეიძლება იყოს ლოგიკური და თანმიმდევრული? მე ვფიქრობ, რომ ბატონ ივანიშვილი იბრძვის თავისი კომფორტისთვის. ამ კაცს უყვარს კარჩაკეტილი ცხოვრება, არ უნდა არაფერზე პასუხისმგებლობის აღება დამატებით, უნდა თავისთვის მშვიდად ცხოვრება, არ უნდა რომ მიკროფონი მიუშვიროთ, როცა სადმე პანაშვიძე მივა და შევეკითხოთ ქვეყანაში, რომ შეიქმნა ესეთი მდგომარეობა, ამაზე პასუხისმგებლობას გრძნობთ თუ არა. ანუ ბიძინა ივანიშვილი არის დღეს უსაფრთხოდ საქართველოში ყოველ შემთხვევაში, საქართველოში მის ბიზნეს, მის საქმიანობას არ ემუქრება საფრთხე, ვერავინ მას ვერ შეაწუხებს, უბატონოთ მას სიტყვას ვერავინ ვერ გასცემს, ასე რომ რა თუნდა მას დამატებითი თავსატეხი, რომ ვიღაც თქვათ აჭარაში, რომელიღაცა სოფელში მას თხოვდეს თავისი სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას, გზის დაგებას და ასე შემდეგ. თვითონ არის უსაფრთხოდ, ეხლა უნდა რომ შვიდათ იყოს და არაფერზე პასუხისმგებლობა არ ეკისრებოდეს და შესანიშნავად მოახერხებს ამას. უკვე გავა პოლიტიკური ველიდან, აღარაფერში აღარ ჩაერევა, როგორც თქვა, ნუღაც დამირეკავთ, ნუღაც შემოწუხებთ და მოკლედ როგორც პილატემ დაიბანა ხელი თავის დროზე, ასე აქ დაბანილი ელი ბატონ ივანიშვილს საქართველოს. დიახ, ლევან, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ხო ჩვენ ვახსენეთ ინტერვიუ ხო, რომელიც გავიდა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით და ხო ამ ინტერვიუს შემდეგ ძალიან ბევრი ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება რა აუცილებლად შევეცდები მოკლედ ვახსენეთ ინტერვიუ რომელიც ბიზნეს ივანიშვილმა მოკლედ წასვლა დაანონსა ამ ინტერვიუთი და ის მოკლედ ძალიან ბევრს საუბრობდა იმაში რომ ფაქტობრივად რაღაცეებში არც კი ერეოდა საუბრობდა ადამიანებზე საუბრობდა გუნდის სიძლიერეზე საუბრობდა თუნდაც ქართული ოცნების ამ გვარი ფორმირების სიძლიერეზე რომ მათ შეუძლიათ 4-5 წელიწადი კიდევ მოკლედ მოწოდების სიმაღლეზე იყოს ხო საზოგადოებამ ბევრმა გაიგორა ნუ გააკეთა თავისი საქმე და წავიდა თუმცა თქვენი შეფასება გვაინტერესებს ხო ამ შემთხვევაში მე ფორმალურობას და ვთქვათ არაფორმალურობას ვდებ სასწორო შეიძლება ითქვას ეს წასვლა ნიშნავს იმას რომ საერთოდ წავიდა თუ უბრალოდ ეს ფორმალური პასუხისმგებლობები მოიცილა თავიდან და შეიძლება რომ თუნდაც თეატრის უკან ის ჭალებში შეიძლება ითქვას ამ ყველაფერს მაინც როგორც ოსტატი როგორც ისე უნდადეს შეაკეთებდეს. იცით რა არის მე ნაწილობრივ უკვე გიპასუხეთ ამ კითხვაზე. მე ვფიქრობ რომ ბიძინა ივანიშვილს პირადად ვინმე თუ შეაწუხებს პოლიტიკური სპექტრიდან, პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით, მას პირადად თუ შეექმნა რაიმე საფრთხე, პირადად თუ აღმოჩნდა რაიმე უკმაყოფილო, მის ქონებას თუ შეექმნა საფრთხე და ასე შემდეგ, ის ჩაერევა პოლიტიკაში, საკუთარ უსაფრთხოების ნორმებს აღადგენს, დაამშვიდებს სიტუაციას და ისევ წავა, ხო? ანუ ის არ ჩაერევა პოლიტიკაში, ჩვენ რო გვიჭირს ის გამო. არ ჩაერევა პოლიტიკაში ჩვენს ქვეყანას პოლიტიკურად თუ რაიმე გადაწყვეტილების მიღება სჭირდება. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც შეიძლება იგი კიდევ გააქტიურდეს, ეს არის მისი პირადი ინტერესები. ასე რომ ჩვენ ახლა გვაქვს საქმე განიდებასთან, პოლიტიკური ველისგან, მაგრამ ბუნებრივია ყველა ადამიანი, ვინც მან დატოვა პოლიტიკურ სისტემაში მის წინაში არის ანგარიშვალდებული. ზოგი მისი პირადი პოლიტიკურ მემკვიდრეობაც პირადი დაცვის უფროსია და ასე შემდეგ. ასე რომ ბიძინა ივანიშვილმა თავისი საქმე გააკეთა. თვითონ შესანიშნავად იქნება ახლა და თუ მის კარგად ყოფნას ვინმე დაემუქრება, გააქტიურდება და შეიძლება ამისთვის ტელევიზიაში გამოჩენაც არ იყოს საჭირო, თავის სხვა ბერკეტებს ამოქმედებს და დანარჩენი უნდა შეგვისრულოს, ასე ვთქვათ, ის დაპირებება. ლევან, ასევე საინტერესოა, როგორ აფასებს ბატონი ბიძინა ყველა იმ პრობლემას, რაც დღესაც პრობლემად რჩება, პოლიტიკურ მემკვიდრეობას უწოდებს ყოველივეს დღესდღეობით, რაც არის ჩვენი რეალური სოციალური მდგომარეობა, განათლებაზე ხელმისაწვდომობა, ჯანდაცვის სისტემა, ისევ და ისევ სიღარიბე თუ სხვა სახის სოციალური გამოწვევები. თავად რა სახის პოლიტიკური მემკვიდრეობა დატოვა რომ შევაჯამოთ?
დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. თვითონ ბატონ ივანიშვილი, როგორც ჩანს, ძალიან გულწრფელია თავისი შეფასებების დროს. ის არ იტყუება. მისი აზრით, რაც მან გააკეთა, ეს იყო მაქსიმუმი, რაც საქართველოში შეიძლება გაკეთდეს. მას არ აქვს წმენა საქართველოს მოქალაქეების, მას არ აქვს წმენა, რომ ოდესმე საქართველოს შეიძლება გამოვიდეს თქვა ავითარებიდან. ან აქვს წმენა და გონია, რომ ეს მაინც და მაინც 200 წლის მერე უნდა მოხდეს და დღეს და აქ და ახლა არ უნდა მოხდეს. ხო, ანუ ამ ყველაფერს იგი უწოდებს ობიექტურ ვითარებას და მოკლედ ძალიან კმაყოფილია შექმნილი ვითარებით. რაც შეეხება მის მემკვიდრეობას, მისი მემკვიდრეობა ძალიან დიდია, მაგრამ მე მისი ინტერვიუს ერთი ფრაზიდან შევაფასებდი აი ამ მემკვიდრეობის საკითხს. მან ინტერვიუში თქვა, რომ ოდესმეო, ცოტახანშიო, ალბათო გამოჩნდებიანო ქართულ პოლიტიკურ სივრცეშიო ადამიანებიო, რომელიცო თავიანთი განათლებით, ინტელექტით და კეთილსინდისიერებითო მიაღწევენ შედეგსო და ქართულ ოცნებას ჩაანაცვლებენო, ხო? ეს ძალიან ოპტიმიستური, ასე თქვა, ვარაუდია, მაგრამ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში არფასობდეს ინტელექტი, არფასობდეს განათლება, არფასობდეს კეთილსინდისიერება, მან შექმნა ისეთი გარემო, სადაც ხელისუფლებაში მოსვლა, პოლიტიკური გავლენის მოპოვება არის შესაძლებელი მხოლოდ ფულის ან ძალადობის ხარჯზე. აი ესეთი რეალობა დაგვიტოვა. დიახ, ლევან, ერთ-ერთი სადაც აქვს ფასი მხოლოდ ძალადობას და ფულს და დანარჩენს არაფერს ფასი არ აქვს. დიახ, ლევან, ერთი კითხვაც და ჩვენ დაგებშვიდობთ, აი ინტერვიუ გავიხსენოთ ისევ და იქ საუბარი იყო ანუ მერაბიშვილის შესახებ, ალბათ განხსოვთ ეს ნაწილი, როდესაც თქვათ ბატონო ბიძინამ თქვა, რომ მერაბიშვილმა მოიხადა სასჯელი და ამით უკვე ღირსეული კაცი არის, მოკლედ გახდა, ნუ ესეთი უკვე ღირსეული კაცი გახდაო, ხო? საინტერესოა თქვენი შეფასებით, თქვათ როგორ უყურებს ბატონო ბიძინას ზოგადად ასეთ, ანუ როგორ უყურებს, აი მისი ღირებულებები როგორია, შეფასების ნაწილში როგორია, ხო? ანუ მოდი ასეთ რაღაც ავიღოთ, იყავი წინა რეჟიმის ხერხემალი, მოიხადე კონკრეტული სასჯელი და შეგიძლია თუ არა რომ გახდე ღირსეული კაცი. მოკლედ ეს იქნება ჩვენი ბოლო კითხვა და ამით დაგემშვიდობთ. როგორ ფიქრობთ ამ გვარი შეხედულებები, რას გვაფიქრებინებს? მონი თავადაც იცით პასუხი ამ კითხვაზე, რომ შეუძლებელია ადამიანი იყოს მკვლელი, ორ გვამს ითხოვდეს, ადამიანებს აწამებდეს, ქუჩაში ხოცავდეს და მეორე 8 წლიანი სასჯელის შემდეგ გახდეს ღირსეული კაცი. აი ეს არის თქვათ ბიძინა ივანიშვილის მორალი, რომელსაც საქართველოს არ იზიარებს. უმრავლესობა და თვითონ ნაციონალურ მოძრაობაშიც ნიკამელიაც კი კაცად არ მიიჩნევს ანუ მერაბიშვილს, მაგრამ აი ივანიშვილი მიიჩნევს კმაყოფილია, ბედნიერია, მიდის და ბედის ანაბარატოვებს ამ ქვეყანას და მე მგონია რომ რაღაცას მოახერხებთ და გადავრჩებით და არ დავრჩებით თქვათ ისეთ ვითარებაში, სადაც ვანომერაბიშვილს კაცი ქვია და ჩვენ რომ შიმშილით კვდებით ამას ობიექტური მოცემულობა. მადლობა ლევან, ლევან ლორდქიფანიძე, პოლიტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი და მიმოვიხილეთ ბოლო პერიოდის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე ხშირად განხილვადი თემა, რაც ერთგვარად როგორც ქვეყნის წარსულს, ასევე აწყოს და მომავალსაც განაპირობებს. და ჩვენ ბოლო ჰეშტეგი, ბოლო ვიდეო უნდა დავაანონსოთ ჩვენი მაყურებლისთვის. პანდემიამ არ დატოვა არც ერთი სფერო მიმართულება თუ ცხოვრების წესი, რომელსაც საკუთარი მძიმე სული არ დაატყო. სწორედ ასეთივე გავლენა ჰქონდა და აქვს მას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ყოფაზე. ხშირ შემთხვევაში განათლების მიღების დისტანციური ფორმა ბავშვებისთვის დამატებით სირთულეს წარმოადგენს. მშობლებს უძნელდება ცენტრალიზებული პროგრამით სარგებლობაც. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არსებობს მუდმივი სტიგმა და ეგრეთ წოდებული უხერხული მომენტები, რომლებიც მთელ ცხოვრებაზე ახდენს გავლენას. გადაცემის დასკვნა ცოტში გიტოვებთ ვიდეო, სადაც რუსო შერვაშიძე ყველა ამ და კიდევ ბევრ სხვა მნიშვნელოვან საკითხს ლევან დევაძის მიერ ვიდეოს მომზადებულ ვიდეოში უფრო ახლოს გაგაცნობთ. ჩვენ კი დაგემშვიდობებით უკვე მომავალ ხუთშაბათამდე ერთმანეთს 19 საათზე შეხვდებით ერთი კვირის შემდეგ. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის. ხოში ხო არ არის რაღაც ნივთი, რომ წახვიდე მაღაზიაში, შეერჩიო, იყიდო და შემდეგ მისი ხარისხი დაიწუნო. ის ისეთ უნდა მიიღო, როგორიც ბუნებამ გაჩუქა. ამიტომაცა ალბათ სამყარო მრავალფეროვანი. იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთისგან განსხვავდებით, მე, თქვენ, თათი. თათი ძალიან უყვარს სკოლა. ძალიან ბედნიერი იყო, მოდიოდა შთაბეჭდილებებს, გვიზიარებდა, იქ დაკავებული იყო საყვარელი საქმიანობით, თექაზე მუშაობდა, ხატავდა. სხვათა შორის საკმაოდ კარგად ცხოვრობს თავის ვირტუალური
გამოგონილი სამყაროთი. ყავს გამოგონილი მეგობრები, რომლებსაც ეკონტაქტება ტელეფონის საშუალებით, რომელიც სხვადასხვა ახლა გაუფუჭდა და თოვლის ბაბამ ახალი აჩუქა საახალწლოს. გადის მეგობრები, აკითხავი, შეიძლება გავიდეს, ითამაშოს, გაჩნია რა ხასიათია, შენ მივდივარ სასეირნოდ. მაში როდესაც თათია დაიბადა, თითქმის დამალული იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და ხალხი. ჩაკეტილ სივრცეში იზრდებოდნენ და თითქოს ცხენოდათ გარეთ გამოყვანა. დიაგნოზის შესახებ გავიგე მუცლადყოფნის პერიოდში, თათის მუცლადყოფნის პერიოდში. პირველი ნევროპათოლოგი არ მინდა სახელი თქვა ეხლა. ხელითაც კი არ შეხები, აი ესე დახედა ბავშვს და აი შეიძლება გაიაროს, შეიძლება არა. აი ეს რომ მითხრა, ну ძალიან ძიმედ მოსასმენია ბუნებრივია ხომ მშობლისთვის. და ასე დროს, ოდესაც რაღაც არ იცი საით წახვიდე, რა რეალობაში დგახარ, რა რეალობის წინ დგახარ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოზიტიური დამოკიდებულებით აგიხსნას რა გააკეთო ალბათ. ძალიან დიდი დრო დამჭირდა, რომ რეალობისთვის თვალი გამესწორებინა და ამაში სხვათა შორის დამეხმარნენ შემდეგ ისე მშობლები. ნებისმიერ სერვისში, პროგრამაში თანხის დახარჯვა როცა გვიწევს, ძალიან დიდ ხარჯებთან არის ეს დაკავშირებული, ამიტომ როცა სახელმწიფო უზრუნველყოფს, ეს ძალიან კარგია, მაგრამ არსებობს დიდი მაგრამ. არსებობს ეს პროგრამები, რომლებიც ხორციელდება მხოლოდ დედაქალაქში, ანუ რეგიონალური გადანაწილება არ ხდება თანაბრად. ძალიან საწყენია, როდესაც იცი არსებობს რაღაც სერვისი, რომლითაც შენი შვილი ვერ სარგებლობს. აი სკოლის შემდეგ ბავშვი ვერ ხედავს საკუთარ თავს. თათი რამდენიმე წელში დაამთავრებს სკოლას და შემდეგ უკვე დაკარგულია. ან რო იყოს სოციალური საწარმო, სადაც დაინახავს რაღაცას, გააკეთებს, თავარია დაკავდეს, თავი იგრძნოს ბედნიერად და დრო გაიყვანოს თავისთვის სასურველი საყვარელი საქმიანობით. დისტანციური სწავლება, ზოგადად როდესაც ინტელექტუალური შეზღუდვა ძალიან რთულია, ამ დროს ითხოვს დისტანციური სწავლება მშობლის შართულობას. დროის უქონლობის გამო, როდესაც მე ვმუშაობ, თქვათ, და ბავშვი ჭირდება ჩემი გვერდით ჯდომა, თითქმის შეუძლებელია და თათი ძალიან ამ პერიოდში ძალიან იშვიათად ესწრება გაკვეთილებს. ბედნიერი იქნება თუ ის მიაღწევს რაიმე გარკვეული ხარისხის დამოუკიდებლობას. ამიტომ შობლებსაც ვურჩევ, რომ არ მოდუნდნენ, არ დანებნენ. ცხოვრებას უკეთესად ვსწავლობთ, ეს არის საუკეთესო პერიოდი ჩვენს ცხოვრებაში.